და ვეღარ გავიგე მე ყაზახები აშენებენ თუ ზაგაშუმისა არ ის რა არის ზოგი ამბობს სანახევროთა რომ ზოგი ამბობს აქაური ვიღაცას უყიდია ნუ საქართველოში ვიღაცას უყიდია ზოგი ამბობს არა ყაზახებსაო არ ვიცი მე ვერ გავიგე ვერაფერი თქვენ თვითონაც ვერ შედიხართ ხო ალბათ შენობაში თუ ბორჯომის წყალზე გვინდა ხანდიხან შეგუშვებენ ხანდიხან არა სააკაშვილი ჩამოფრინდება ხომ ეს სააკაშვილის რეზიდენცია რა ვიცი მე იქა პატრულები დგანან და არავის არ უშვებენ სააკაშვილის რაღაც არ ვიცი ადგილია უდა მე არ ვიცი ზუსტად თქვენ გაქვთ რამე ინფორმაცია ამ სასტუმროს შესახებ ნაშენებს? დიდი ხანია დაიწყეს მშენებლობა? კი, ზამთარშიც მუშაობდნენ. ჩვენ მიგეთ ეს აგინდას შენება რა. არა ისე დაანჭარა და მას კარგად მუშაობს. ეს ზამთარ რაკო სამთარშიც მუშაობდნენ. ადრე ეს ყაზახები იყო, მაგრამ მე ყაზახები არ არის, სხვა არის ეს. რა ვიცი, ვერ გეტყვი.